შერატონ გრანდ მეტეხი პალასი, სადღესასწაულოდ გამოწყობილი უამრავი ულამაზესი სტუმარი, არაჩვეულებრივად აბჭყვიალებული გარემო, სამახსოვრო ფოტოები, გასაოცარი წამების შესაჩერებლად და განუმეორებელი სურნელი. მოსალოდნელი ზეიმის, ხიარულების, საჩუქრების. ეს ავერსი ფარმას პირველი კორპორატიული წვეულება გახლავთ ხანგრძლივი COVID პაუზის შემდეგ. წვეულება, რომლითაც იხსნება ავერსის შვილობილი კომპანიების კორპორატიული ზეიმების ესტაფეტა. ეს სწორედ ის ერთია და პირველი, რომლითაც იჭრება ავერსული წითელი ლენტი და სტარტი ეძლევა სიურპრიზების, საჩუქრების გრძელ მარათონს. მას ასე, სცენაზე მალიკა ასათიანი და ბახვა ბრეგვაძე ადიან და იწყება. საღამო მშვიდობისა, ძვირფასო ავერსელებო. საღამო მშვიდობისა, ქალბატონებო და ბატონებო. ტრადიციულად საღამოს კომპანიის დამფუძნებლისა და სულისჩამდგმელის პაატა კურტანიძის მისასალმებელი სიტყვა ხსნის. ჩვეულების სამეფო ბატონური და ყოვლის მოწვე. 28 წლის წინ როცა დაიწყე ასე ვთქვათ ეს საქმიანობა, სულ რამოდენიმე კაცი მუშაობდი, დღეს 10000-ზე მეტი თანამშრომელია ავერში. და ყველაზე დიდი ქველმოქმედება, ყველაზე დიდი სიკეთე ამ ქვეყნად კაცობრიობის ისტორიაში არის არა რაიმეს ჩუქება ვინმესთვის, ან მატერიალურად, ან სხვა სახით, ან რაიმე დახმარება, არამედ ეს არის როდესაც შენ ადამიანს აძლევ სამუშაო ადგილს, სადაც მას შეუძლია თავისი ღირსეული შრომით მიიღოს ღირსეული ანაზღაურება და ღირსეულად იცხოვროს თვითონ თავის ოჯახთან ერთად. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმ წარმატებული შრომისთვის, რასაც ეწევით და ქმნით ახალ სამუშაო ადგილებს. იცურებთ ჯანმრთელობას, სულიერ სიმშვიდეს. ჯანმრთელობა და სულიერი სიმშვიდე. ავერსის ეს სლოგანი ლეიტმოტივად გასდევს მთელ საღამოს. ჯანმრთელობის სურვილებით იწყება სცენაზე ასული ყველა სტუმრისა თუ მასპინძლის, მათ შორის ცნობილი მუსიკოსების გამოსვლებიც. გისურვებთ კიდევ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს, რა თქმა უნდა. გისურვებთ ჯანს და კარგად ყოფნას. და გისურვო ჯანი, მშვიდობიანიცა. ლიანი მზერა თავისუფალი ხარ დღეს გისურვებ წარმატებას და გისურვებ ღამეს მშვიდს სიყვარულით ავერსი ნიას დიასამიძის მიცემული ტემპი და რიტმიკა მთელს დარბას ენერგიით მუხტავს და აგიზგიზებს და აი დაჯილდოვებების დროც დგება სცენაზე მაია კურტანიძე ადის თავად 2003 წლის 17 დეკემბერს ბარბაროვა დღეს შევადგი ფეხი აღმაშენებლის აფთიაქში და ვთქვი რომ გამარჯობათ მე თქვენი ახალი თანამშრომელი ვარ. მას შემდეგ გავიდა 13 წელი, 9 თვე და 14 დღე და ვიმუშავე სააფთიაქო ქსელში როგორც ფარმაცევტად, ასევე მენეჯერად. უღრმესი მადლობა იმ 13 წლისათვის რომელიც თქვენს გვერდით გავატარე. ცოტაც და საუკეთესო დებიუტანტი ფარმაცევტების ფინალობა გაიყვება. წარმატებული დებიუტი მოგეხსენებათ უმნიშვნელოვანესი ფაქტორია კარიერული წინსვლისთვის. ფარმაცევტის წინსვლასა და წარმატებას კი მნიშვნელოვან წილად მისი პიროვნული თვისებები, განსაკუთრებით კი გულისხმიერება განაპირობებს. სწორედ ამიტომ გულისხმიერი ფარმაცევტის ნომინაციაში გამარჯვებულები სცენაზე. მოგახსენებათ, ჩემო ძვირფასებო, რომ ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ პროფესიაში, მხოლოდ თეორიული ცოდნა და ტექნიკური უნარჩვევები არაფერი იქნება, თუ არ იქნება გულისხმიერება და თუ არ იქნება ის დანებითი ემოციური დამოკიდებულება საქმისადმი და ამ შემთხვევაში მომხმარებლისადმი, რომელსაც თქვენ თითოეული თქვენგანი გამოხატავთ ყოველდღიურ საქმიანობაში. მეც მიმიღია დიდი მადლობა ჩემი მომხმარებლისგან თავის დროზე და ყველაზე დიდი კომპლიმენტიც მათგან მიმიღია ჩემი მუშაობის პერიოდში. ამიტომ ძალიან სასიამოვნოა ვფიქრობ, როცა გამოგაცხადებენ ყველაზე გულისხმიერ ადამიანად ამოგარჩევენ ასობით ფარმაცევტს შორის. თითოეულ მათგანს პრიზი 500 ლარი. ოჰო!
ირინა, დარეჯან, მარინა, უსუდან, ანა. გულისხმიერებასთან ერთად თვალშისაცემია გოგონების გარეგნული მონაცემებიც, რაც რაღა თქმა უნდა უყურადღებოდ არჩება გამოცდილ და ენამოსრებულ წამყვანს. სილამაზის კონკურსია თუ რა ხდება, არ ვიცი. გულისხმიერი ლამაზმანების შემდეგ სცენას ირაკლი ფურცელაძეს უთმობენ, რათა პროფესიონალთა უზარმაზარ კოლექტივში ყველაზე პროფესიონალი ფარმაცევტის ნომინაციაში გამარჯვებულები გამოავლინა. რასაკვირველია, ავერსი როგორც პროფესიონალთა გუნდი გამორჩეულია და შესაბამისად გამორჩეულებში კიდევ გამორჩეული პროფესიონალები უნდა გამოვავლინოთ. 6 გამარჯვებული უნდა გამოვაცხადო ამ ნომინაციაში. პრიზი არის 500 ლარი თითოეულს. ეს ის პროფესიონალების ერთობლივი სამახსოვრო ფოტო. ახლა კი დროა პროფესიონალთა შორის იმ გამორჩეულის ვინაობაც დასახელდეს, ვინც კომპანიისგან საზღვარგარეთ მოგზაურობის საგზური დაჯილდოვდება. განსაკუთრებული პროფესიონალი პროფესიონალთა შორის ლელა მჟავია, აღმაშენებელი. მოხარული ვარ დღევანდელი დღით, რომ ყველა ერთად შევიკრიბეთ ამდენი ხნის პაუზის შემდეგ და დღეს მე მერგო როგორც პროფესიონალი ფარმაცევტის ნომინაცია და ძალიან დიდი მადლობელი ვარ ჩემი ფირმის, ჩემი თანამშრომლების და გუნდის. აქ დრო მართლაც დროზე ჩქარა მიქრის და დროც არასდროს ჩერდება, რადგან აქ სიყვარული არ ქრება, რადგან აქ ავერსია. Дрозе чкара микрода, дро вераперзе пикрода, пикри радунда дрос, дрос роца унда то. Фер амбопс ситуები, მაგრამ амбопс მუსიკა. ზოგჯერაც ცეკვა, სხეულის მეტყველება როკვით გამფენილი. თეატარჩია ავერსელების წინაშე. კარგახანია ავერსის აფთიაქო ქსელი, უფრო მეტია ვინემ უბრალოდ აფთიაქები. ეს ერთგვარად სილამაზის შენარჩუნების ოაზისია, სადაც ყველა ვინ ზრუნავს საკუთარ გარეგნობაზე, პოულობს საჭირო საშუალებებს. სწორედ ამიტომ ავერსი ფარმას კორპორატიული საღამოს ფარგლებში, რა თქმა უნდა, ჯეროვანი ყურადღება ეთმობათ ეგრეთ წოდებული არამედის კონსულტანტებს. დიდი ხანია აფთიაქები არამხოლოდ ჯანმრთელობის, არამედ სილამაზის სამსახურშიც არის. ნამდვილად ასია, ავერსი პრემიუმ კლასის ახალ-ახალი ექსკლუზიური ბრენდებით გვანებივრებს, რომლებიც მომხმარებელმა ძალიან შეიყვარა და ეს არამედის კონსულტანტების უდიდესი დამსახურება ამაში ყველა დამეთანხმებით. ავერსის სააფთიაქო ქსელის დირექტორის მოადგილე სცენაზე. მინდა ის თანამშრომლები გამოვავლინოთ, რომლებმაც ახლახანს შემოდგეს ფეხი ჩვენს კომპანიაში და მათ მინდა განსაკუთრებული წარმატება ვუსურვოთ. ცეპტების უპრეცედენტო რაოდენობა ესწრება დღეს ამ შეხვედრას. მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებით მოინდომეს წელს ავერსის თანამშრომლებმა და თითქმის 99% სააფთიაქო ქსელის თანამშრომლების არის დღეს წარმოდგენილი ამ ძალიან ლამაზ საღამოზე. წარმოდგენილი ფარმაცევტების უპრეცედენტოდ დიდი ნაწილი კი დღეს ნომინანტია. სხვადასხვა ნომინაციაში, სხვადასხვა პრიზით დაჯილდოებული. არამედის საუკეთესო კონსულტანტების ჩამონათვალიც გრძელდება. ვინ და ავერსი ფარმას სააფთიაქო ქსელის დირექტორმა ყველაზე უკეთ უწყის, ვინ იმსახურებს მადლობასა და ჯილდოს გასულ წლებში გაწეული შრომისათვის. ეკა ბურძენიძე სცენაზე ფარმაცევტების მორიგი კოჰორტის დასაჯილდოვებლად. მე ვთვლი, რომ ჩვენ ყველაზე პროფესიონალი თანამშრომლები ყავს. ჩვენ ვამაყობთ ამით და ჩვენ ვამბობთ, რომ თითეული ჩვენი კომპანიის წარმატება ჩვენს თანამშრომლებს უკავშირდება. დიდი მადლობა მეგობრებო, დიდი მადლობა კოლეგებო.
ჩვენ ყველანი ძალიან გვიყვარხართ. და აი ისინიც, საუკეთესოები, გამორჩეულები, ავერსი სააბთიაქო ქსელის მრავალრიცხოვანი ოჯახის წევრები, რომელთა შრომაც ჯეროვნად შეაფასეს და დააფასეს კომპანიის მესვეურებმა. გამოვავლებთ საუკეთესო კონსულტანტებს. მინდა დავიწყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი აფთიაქით და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კონსულტანტით. კომპანია აჯილდოებს გამორჩეულთა შორის გამორჩეულს, რა თქმა უნდა, აჯილდოებს მოგზაურობით და ეს პრიზი წელს წილად ხვდა პეტრიწის აფთიაქის კონსულტანტ ნინო ურიშაძეს. რა თქმა უნდა, თავის წილი ყურადღება ეთმობა აფთიაქის გამგის პოზიციასაც. გამორჩეულად კი დამწყებ თანამშრომლებს, დებიუტანტებს. მათ ხომ ყველაზე მეტად ესაჭიროებათ წახალისება და მხარდაჭერა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ის, რომ ჩვენ გვყავთ ძალიან ბევრი ახალი კოლეგა, იმიტომ რომ მხოლოდ 2022 წლის განმავლობაში 40 ახალი აფთიაქი დაემატა ჩვენ სააფთიაქო ქსელს, სულ გასული 3 წლის განმავლობაში დაემატა 70-ზე მეტი აფთიაქი. საჩუქრის გარეშე არ დაგვიტოვებია ჩვენი ახალბედა კოლეგებიც, დავაჯილდოვეთ როგორც ფარმაცევტები, ისევე არამედის კონსულტანტები. მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ საუკეთესო გამგეების ნომინაციაში გამარჯვებულები. პრიზების უკიდეგანო ნიაღვარი, უამრავი ფულადი ჯილდო თუ საგზური უცხოეთში სამოგზაუროდ და რაღა თქმა უნდა მადლიერების კორიანტელი. გულწრფელი მადლობის სიტყვები დაჯილდოვებულებისა თუ დასაჯილდოვებლების, სტუმრებისა თუ მასპინძლების, წამყვანებისა თუ მოწვეული მუსიკოსებისგან. მადლიერების განცდა კი ხომ იცით, ღვთით მომადლებული ნიჭია, რომელიც საოცრებებს ახდენს და მტკიცე საფუძველს უყრის წარმატებას, მშვიდობასა და ბედნიერებას. ალბათ ამაშია ავერსის წარმატების ერთ-ერთი საიდუმლოც. აქ არავინ უჩივის მადლიერების გრძნობის ნაკლებობას. მადლი კი ცნობილი მოაზროვნისა არ იყოს, იქ მოედინება, სადაც ქება დიდება ისმის. დიდი მადლობა, ავერსელებო, ძალიან მიყვარხართ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო პატას, ავერსის გუნდს. დიდი მადლობა, მიყვარხართ. აი, უღრმესი მადლობა მთლიანად ავერსის ქსელს. ძალიან დიდი მადლობა ყველას. თქვენ ჩემი მეორე ოჯახი ხართ. ძალიან დიდი მადლობა ავერსს. მრავალრიცხოვან მომხმარებლებს უკიდევ ძალიან დიდ მადლობას. ვერ უყრესი ყოველს თავს ინდერნეტ ბედნიერი ვარ, მადლობა ყველას. დიახ, აქ მართლაც ყოვლის მომცველი ბედნიერებას უფებს. ბედნიერები არიან სცენაზეც და სცენის მიღმაც, დაჯილდოვებულებიც და მათი ჯილდოთი გახარებულებიც. მოგზაურობით ჯილდოვდება ყაზბეგის გამგე ასმათ რამაზანაშვილი. ასმათ რამაზანაშვილი! ეს არის მთავარი, ალბათ, როდესაც ამ ხელა კომპანიაში მუშაობ, როდესაც შრომა გიფასდება. ცოტა არ შეგშურდა, რომ არ მუშაობ თავე? ძალიან მიყვარხართ და ჩვეულებრივი, უბრალოდ მომხმარებელიც ვარ თქვენი, თქვენი მეგობარი ვარ და ყოველთვის მიხარია თქვენთან ერთად ყოფნა. იქ სადაც სულიერი სიმშვიდეა, ყველაზე უკეთით ძიან ერთსულოვნების, ერთ გუნდად დგომის ფასი და მნიშვნელობა. სწორედ ასეთი კომპანიაა ავერსი. სწორედ ამიტომ აფასებენ ავერსში გამორჩეულად ერთსულოვან და მიზანსწრაფულ გუნდებს. რომელია 2022 წლის ყველაზე ერთსულოვანი გუნდი? წლის ყველაზე მიზანსწრაფული გუნდი და კვლავ ეკა გვეხმარება. აქაც გვექნება 3 ნომინაცია. თითეული აფთიაქი მიიღებს ჯილდოს სახით 2500 ლარს და დავიწყოთ. ორი წელი რაც ავერსში მუშაობდა, მეამაყება რომ ვარ ამ დიდი გუნდის წევრი და ყოველას უსურვებ წარმატებებს. მე მართლა მოულოდნელი იყო. მადლობა მთელ გუნდს, მთელ ავერსს. საუკეთესო აფთიაქი და ავერსის შესანიშნავი ხუთეული სცენაზე. პირველი ეს გახლავთ პუშკინის აფთიაქი. აფთიაქი ხმაღელი. აფთიაქი მასივი. თერგის აფთიაქი. პეტრიწის აფთიაქი. ძალიან დიდი მადლობა ჩემს გუნდს.
მადლობა, მადლობა და მადლობა. ალბათ ყველაზე დიდი ბედნიერება ესაა, რომ კარგ გუნდთან ერთად ვმუშაობ. ესეთი სიხარული თქვენს გამოგეცადოთ, კოლეგებო. მიყვარხართ. წარმატებას ვერ მიაღწევს საქმიანობაში, თუ ის საქმე არ გიყვარს და რაკეთებ გულით. რა თქმა უნდა, ძალიან საამაყო ეს მოვლენა, რომ დირექცია გაჯილდოებს ესეთი პრიზით მიღწევების გამო. კოლექტივი ძალიან მოტივირებულია, მონდომებულია და შევეცდებით კიდევ უფრო კარგი ესეთი მნიშვნელოვანი წარმატებები გქონდეს. და ეკა ბურძენიძის სცენიდან გაშვებამდე ერთი ფრიად მრავლის მთქმელი და ემოციური ნომინაცია. იმის დასტურად, რომ ავერსში არავის, არავინ და არაფერი რჩება ყურადღების მიღმა. საუკეთესო დიასახლისი ნამდვილად ყველა კრიტერიუმით არის ქალბატონი ნათელა კურტანიძე. მიყვარხართ ყველა. ავერსის სააფთიაქო ქსელის დირექტორის ადგილს ამჯერად სცენაზე იაპონური კომპანია ომრონის ხელმძღვანელი იკავებს და მისი გადმოსახედიდან 10 საუკეთესო აფთიაქსა და ოპერატორს ასახელებს. საჩუქრებისა და სიურპრიზების წვიმაც გრძელდება. იაპონური კომპანია ომრონის სახელით მინდა გამოვყო გამორჩეული 10 აფთიაქი და გამორჩეული 10 ოპერატორი. ხიარულების, სიყვარულისა და მადლიერების ატმოსფერო სულ უფრო მეტი პოზიტივით იჟღენთება. უამრავი ღიმილიანი, ბედნიერი სახე და ამ საყოველთაო დღესასწაულის ერთ-ერთი მთავარი სულის ჩამდგმელი სცენაზე. ეს არის ენთუზიაზმით სავსე, სიყვარულით სავსე, თავისი საქმის სიყვარულით სავსე, რაც მთავარია და იმ ადამიანების სიყვარულით სავსე, ვინც მის გარშემო ტრიალებს. ლალიკო ბრეგვაძე, რომელიც ჩემთვის არის მართლა გამორჩეული ადამიანი. უძვირფასესი ადამიანი, რომელმაც შეგვაყვარა ავერსი. აი, ნამდვილად. დიახ, ის სულით ხორცამდე ნამდვილი ავერსელია. ავერსის გამორჩეული ქომაგი და გულშემატკივარი. და რა თქმა უნდა, იმედიც, რომ ყველაფერი ავერსულად, ვერსეულად და სამართლიანად, წარმატებით და გამარჯვებით წარიმართება. ძალიან ესეთი სასიამოვნო ნომინაცია მხდა წილად მომხმარებლის იმედი. ვეცნები თუ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ნამდვილად ჩვენს საყვარელავს, ჩვენს დიდებულავს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასე დააფასე ჩემი ერთგულება. დიდი მადლობა ჩემ ერთგულ მომხმარებლებს, ჩემს მომხმარებელს, რომელიც მართლა ძალიან მიყვარს და იმასაც მართლა ძალიან უყვარვარ, იმიტომ რომ ყოველ დღე თითქმის ჩემს ანახავს. მადლობა საყვარელ მომხმარებას, რომლის იმედი ნამდვილად გძნობდო ვარ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბატა, 20 წელი თქვენთან ერთად. სიცოცხლით და ჯანმრთელობით ვარ თქვენგან დავალებული. ყველას დიდი მადლობა. ამასობაში მანიკა ასათიანი გადაღებაზე გარბის, ისევ ავერსის ოთახიდან გადაცემის წასაყვანად. სამაგიეროდ კი ღირსე უცვლასტოვებს და უკვე ორი ბრეგვაძე, ლალიკო და ბახვა იღებენ საღამოს წაყვანის პასუხისმგებლობას. ყოველგვარი მიკერძოების გარეშე გეტყვით. სცენაზე კონფერენციების ნამდვილი ტრიუმფია. მერე რა რომ ერთი გამოცდილი წამყვანია, მეორე კი უბრალოდ თავის კომპანიაზე უზომოდ შეყვარებული ავერსელი. აი ესე, აი ეს მომწონს, აი ესეთი აპლოდისმენტები მომწონს. საუკეთესო ლალიკოა ჩემს გვერდით, საუკეთესო ბენდი ნონსტოპი უნდა მოვიწვიოთ სცენაზე. უმიჯერესი ახალგაზრდები, გთხოვთ. ბენდ ნონსტოპის დანთებული ცეცხლი და ენერგია მთელს დარბას ედება. ცეკვავს ყველა, იცინის ყველა, ბედნიერია ყველა და ამ ყველაფერს ფრიად სენტიმენტალური ჩართვა გრძელებს. ავერსის ერთ-ერთი გულისხმიერი ფარმაცევტის მისამართით დაწერილი უცნობი ბებოს წერილი. მე რაღაცა ტექსტი მინდა წაგიკითხოთ, რომელიც ჩვენმა მომხმარებელმა სოციალურ ქსელში დაგვიწერა. თულია მოძებნო სამადლობელო სიტყვები იმ ემოციის და მადლიერების გადმოსაცემად, რაც თქვენს მიერ გაწეულმა გულითადმა მზრუნველობამ გამოიწვია. ამ ფაქტმა დამარწმუნა თქვენს იმ სიმართლეში, რომ თქვენთვის რიგითი მოქალაქე არ არსებობს და თვითონ ადამიანზე ზრუნვა თქვენივე კეთილი ნებიდან გამომდინარე თქვენს ვალად იტვირთეთ. დავრწმუნდი, რომ თვითონი მოქალაქე ისეთივე ძვირფასია თქვენთვის, როგორც თქვენივე ოჯახის წევრი. ამბავი კი ასეთია.
ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი ეს სტუმრა ვაჟაბ შაველას გამზირზე მდებარე 29 ნომერში მდებარე აფთიაქს, სადაც შეიძინა წნევის მარეგულირებელი მედიკამენტები. გადაწყვიტა დამატებით შეეძინა 20 ტაბლეტი ნოშპა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ წამლისთვის განკუთრებული თანხა, ანუ იმ 20 ტაბლეტი ნოშპისთვის, არასაკმარისი ქონდა, რის გამოც უარი განუცხადა შეძენაზე მომსახურე ფარმაცევტს. სახლში მისული ქალბატონი ხსნის პაკეტს წამლის მისაღებად და მოგრძალებით მოთავსებულია 20 ტაბლეტი ნოშპა. ამ სიყვარულ და მზრუნველობით სავსე წერილთან ერთად. გთხოვთ, თუ შეიძლება წერილი? მინდა რომ მეგულია მიჩუღდა. სუდათ არ გამიგოთ. ეს საჩუქრად საყვარელ ბებოს. ჯანმრთელობას გისურვებთ. რაღა თქმა უნდა, უჩუმრად სიკეთის შემოქმედ ფარმაცევტს კომპანია ყველას გასაგონად უცხადებს მადლობას. მადლობას უანგარო გულიდან წამოსული დახმარებისთვის. მადლობას ღირსეული ავერსელობისთვის. სცენაზე ვთხოვ ხათუნა ნანეტაშვილს. სულ არ იფიქრებდა ქალბატონი, რომ სცენაზე აღმოჩნდებოდა და ამისთვის დაჯილდოვდებოდა. ამ წერილის საკითხავზე მეც რაღაცა ცოტა ცრემლები მომა. მინდოდა რომ რაღაცა ცოტა მცირედით გამეხარებინა ეს ბებო, რადგან ნუ მაკლია ორივე ბებია. მაშასე, ავერსული კორპორატიული საღამოების სეზონი გახსნილია. პირველი ზეიმიც თავის კულმინაციას უახლოვდება, თუმცა მანამდე ავერსის ოჯახის იმ წევრების დაჯილდოებაა გეგმაში, ვინც განსაკუთრებული წვლილი შეიტანა ავერსის წინსვლაში. უშუალოდ კომპანიის დამფუძნებლის მიერ გამოცხადებული ნომინაცია და ყველასთვის კარგად ნაცნობის სახელები და სახეები სცენაზე. მართალია, ეს სია კარგად ვიცი და ყველა ამ თანამშრომელს ათივე ძალიან კარგად ვიცნობ, რომლებიც მრავალი წელია უკვე ავერში მუშაობენ, მრავალი წელია მოღვაწეობენ ჩვენთან ერთად. მოვიდნენ სტუდენტები ინსტიტუტის დამთავრებიდან მეორე დღეს და უკვე გავიდა 25 წელი, 24, 20 წელი. მათ შექმნეს ოჯახები, უმრავლესობამ ისევ ავერში, უკვე შვილები ყავთ და უკვე შვილებიც იწყებენ ჩვენთან მუშაობას. ეს ყველაფერი ძალიან სასიხარულოა პირადად ჩემთვის. თითოეულისთვის პრიზი არის მოგზაურობა საზღვარგარეთ. წელია ავერსი ფარმას თანამშრომელი ვარ და მიხარია თუ ამ კომპანიის შენებაში, ამ კომპანიის წისვლაში და წარმატებაში თუნდაც ერთი აგური მაინც დამიდია და ვარ განსაკუთრებულად ამაყი დღეს ამ ჯილდოსთვის. უსამოდ ბედნიერი ვარ. ძალიან დიდი მადლობა ამ სიურპრიზისთვის. ჩემი ცხოვრების ნახევარი ავერსში გავატარე. როგორ გამოხატა ჩემო ემოციები, სიტყვები აღარ ყოფნის. ხო და როცა სიტყვები არ ყოფნით, იწყებენ სიმღერას. ყველაფრის მთქმელს, ყველაფრის მომცველს. ლეა ტურზუმია, ნამდვილი მუსიკოსები. მე როგორც თქვენი მომხმარებელი ვისურვებ ჯანმრთელობას პირველ რიგში, რა თქმა უნდა. დიდხანს სიცოცხლეს, სილამაზეს, სიკეთეს, სიყვარულს, ბედნიერებას, სიხარულით სავსე დღეს. ავერსის პირველ კორპორატიულს ფაქტიურად ლელა წურწუმიას კონცერტი აგვიგვირებს. სტუმრები, რომლებმაც ზეპირადიციან მისი რეპერტუარი და რომლებთან ერთადაც განსაკუთრებით სახალისოა სიმღერების შესრულება. ამდენი ცნობილი ადამიანისა და თავფუდამფუვი პრიზების ფოერვერკის შემდეგ რაღა უნდა იყოს გასაოცარი და მაინც
წვეულების კიდევ ერთი სასწაული. სადღესასწაულო ტორტი, რომელიც უბრალოდ უნდა ნახოთ და ალბათ ესეც აკმარისია. 3 2 1 შემოვიდა! Bravo! ეს არის მაგაბული! თბილი ცერემონიისა და დეგუსტაციის შემდეგ საღამოს კულმინაცია. მის ავერსი აფთიაქის ვინაობის დასახელება. ნინო ჭარხალაშვილის სცენაზე. მინდა სცენაზე ვთხოვო ულამაზეს, უმშვენიერეს, ბატონ პატას მეუღლეს, ქალბატონ ნინო ჭარხალაშვილს, რომელიც გამოავლეს მის ავერსი ფარმაცევტი 2022. მოგთხოვთ, ქალბატონო ნინო. აპლოდისმენტები. აპლოდისმენტები შევეგებოთ. ეს არაჩვეულებრივი ქალბატონი, რომელიც ასევე დაეუფლა პრიზს, რომელიც შეადგენს 700 ლარს, გახლავთ ქალბატონი მარიამ შამათავა. აფთიაქი დიდი დღომ. ვაუ! გახრი მის ავერსი 2022 და ჩანთის მოულოდნელი იყო არველოდი და ძალიან დიდი მადლობა ავერს. ამრიგად ჭყიალა ავერსული ზეიმების მარათონის სტარტი აღებულია. ტრადიციულად პურსი ქრონოლოგიურად მიყვება ავერსის შვილობილი კომპანიების კორპორატიულ წვეულებებს და შეეცდება სრული სისავსით გიჩვენოთ, რას ნიშნავს კარგად შრომის შემდეგ კარგი დროსტარება და კარგი დაფასება. რას ნიშნავს ავერსული დღესასწაული, რომელიც მუდამ რჩება თითოეულ ავერსელთან და რას ნიშნავს სპირალური გზით აღმასვლა ერთ ოჯახად, ერთ გუნდად. შეხვედრამდე ავერსის მორიწვეულებაზე.